ივლისის თვე, რომელშიც დაბნელების კორიდორია, ანუ მზისა და მთვარის დაბნელება ერთ თვეში. ასტროლოგი სოფია ფსეკალავა ივლისის თვის შეფასებითა და რჩევებით რადიო ჰოლდინგ ფორტუნაში გვესტუმრა. როგორც გაირკვა, ივლისი ქაოსური და არასტაბილური თვე იქნება, რომელიც ორი ზოდიაქოს ნიშნისგან, თხის რქისა და კირჩხიბისგან შედგება, ანუ ჭირვეულობა, ემოციურობა, პასუხისმგებლობის დიდი გრძნობა და წესრიგის სიყვარული. ჩვენი დასაბალანსებელი გახდება, როგორც სოფია ამბობს, ივლისში კარიერისა და ოჯახის გადაკვეთა მოხდება, რისი მოგვარებაც რა თქმა უნდა რთულია, თუმცა არა შეუძლებელი. ივლისის თვე ალბათ დააკვირდებით, რომ საკმაოდ ცხელია, როგორც კლიმატურად, ასე მოვლენების კუთხით, და რაც უფრო მეტად აკვირდებით, პრინციპში მოვლენები ესკალაციისკენ ნიჭი შეიძლება ითქვას, რაღაც დუღილის ტემპერატურაა ფაქტობრივად ჩვენს გარშემო. თუ კი დავაკვირდებით, ეს შემთხვევითი არ არის, იმიტომ რომ ივლისი არის ეგრეთ წოდებული დაბნელებების კორიდორი, როგორც ასტროლოგები ვეძახით. ეს არის ორი ძალიან მნიშვნელოვანი წერტილი, მზისა და მთვარის დაბნელება. დაიწყო ყველაფერი მზის ტოტალური დაბნელებით და 17 ივლისს ჩვენ გვაქვს მთვარის დაბნელება. დაბნელებები ამ თხოვნით კირჩხიბის და თხის რქის ზოდიაქოს ნიშნებს, რაც იმას ნიშნავს, რომ სიმბოლურად ეს ორი თემა იქნება ძალიან აქტუალური მიმდინარე თვის, არათქმევად მიმდინარე თვის მანძილზე, არამედ საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდის მანძილზე, იმიტომ რომ ყველა მოვლენა, რომელიც ეხა იწყება, რომელსაც ეხა იყრება საფუძველი, შესაძლებელია ძალიან რეზონანსული იყოს არა მხოლოდ უახლოსი თვეების მანძილზე, არამედ უახლოსი 9 და 18 წლის მანძილზე. ანუ ჩვენ ამ ყველაფრის შედეგები შესაძლებელია ზუსტად აი ამ წლების, ესე ვთქვათ, რადიუსში დავინახოთ, განვითარდე შეიძლება, ან განმეორდეს კიდე შეიძლება რაღაც სცენარულად. კირჩხიბი ასტროლოგიაში ეს არის ინფანტილიზმი, ეს არის ჭირვეულობა, თუმცა ამასთანავე ეს არის ემოციური ფაქტორი, ზრუნვა და სიყვარულის ემოციის გამოხატვა, გულღიად პირდაპირ გამოხატვა. თხის რქა, ეს არის ზრდასრული დამოკიდებულება მოვლენების მიმართ, ეს არის პასუხისმგებლობა ჩადენილ საქციელზე, ჩვენს ჩადენილ საქციელზე, და ასევე თხის რქა, ეს გახლავთ იერარქია, ეს არის კანონი, ეს არის წესრიგი, ეს არის დისციპლინა. ამიტომ ადამიანების უმეტესობას მოუწევს აი ამ ორ პოლუსზე, ესე ვთქვათ, ლავირება, აი ამ ორი პოლუსის ერთმანეთთან, ესე ვთქვათ, შესაბამისობაში მოყვანა. ასევე თხის რქა და კირჩხიბი შეესაბამება ოჯახის და კარიერის თემას. ძალიან ბევრი ადამიანი შესაძლებელია ივლისისთვის მანძილზე აქტიურად დადგეს ზუსტად იმ პრობლემის წინაშე, რომ სამსახურის და ოჯახის საკითხები ძალიან გადაკვეთაში იყო შეიძლება მათ ცხოვრებაში და ძალიან ძნელი იქნება ორივე ფრონტზე დავიკავოთ წონასწორობა, მაგრამ ჩვენი საოცრებად უნდა შევძლოთ. ასევე ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრებაში ივლისის თვემ შეიძლება მოიტანოს ძალიან ზრდასრული დამოკიდებულება პირად ურთიერთობების კუთხით. შესაძლებელია იყოს ურთიერთობები, რომელიც აი ამ პერიოდში დასრულდება და საბოლოოდ შეიძლება მივიღოთ ჩვენ ზუსტად ის გადაწყვეტილება, რომ ემოციურად უკვე აღარა ვართ ადამიანებზე მიჯაჭვული. ასევე არის მეორე ფაქტორიც, შესაძლებელია პირიქით უკვე არსებული ურთიერთობები შევიდეს რაღაც გადამწყვეტ ფაზაში. ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრებაში, თუმცა ეს ყოფილი ძალიან ინდივიდუალური იქნება, რა თქმა უნდა, შესაძლებელია ივლისის თვე მოქცეს გარდამტეხი ცვლილებები და ბევრი ადამიანის ცხოვრებაში შეიძლება ეს თვე იყოს დასამახსოვრებელი იმ კუთხით, რომ აი გაიყოს შეიძლება მისი ცხოვრება ივლისამდე და ივლისის შემდეგ, ამიტომ არ უნდა გაგვიკვირდეს, რომ ბევრთან შეიძლება ეს იყოს კარდინალური ცვლილებები, თუმცა არა ყველასთან, რა თქმა უნდა. მაგრამ თავად ამ პერიოდის მანძილზე აბსოლუტურად ყველა ადამიანი განურჩეულოდ ზოდიაქოს ნიშნისა შესაძლებელია იყოს ემოციურად ძალიან დაძაბული, აფორიაქებული. ასეთ პერიოდებში ძალიან ძნელია ვაკონტროლოთ ჩვენი ემოციები, განსაკუთრებით აგრესია, მაგრამ აუცილებელია, არაუცილებელი საჭიროა, იმიტომ რომ ამ პერიოდში გამოვლენილი ნებისმიერი ტიპის აგრესია, თუნდაც ძალიან კონსტრუქტიული და ძალიან ობიექტური, ვთქვათ, ჩვენი ესე ვთქვათ, პროტესტის დაფიქსირება, მაგალითად, უბრალოდ აგრესიული ფორმით, შესაძლებელია იყოს საკმაოდ რეზონანსული, ძალიან სწრაფად, ანუ ჯაჭურად მოიტანს ძალიან ცუდ მოვლენებს ჩვენს ცხოვრებაში. ამიტომ ყოველას ვურჩევ, რომ საკუთარი პროტესტი და თუნდაც უკმაყოფილება დავაფიქსიროთ მოლაპარაკების გზით, დავაფიქსიროთ კონსტრუქციულად ყოველგვარი აგრესიის და ხმის აწევის გარეშე. დაბნელების კორიდორი ყველა ზოდიაქოს ნიშანზე მოქმედებს. თხის რქა, კირჩხიბი, სასწორი და ვერძი კი მისი ფავორიტები არიან, თუმცა ლომს, მორიელს, კუროსა და მერწყულსაც მომატებული კონფლიქტურობის პერიოდი ექნებათ, რასაც სოფია ფსეკალავა გვირჩევს, რომ უფრო მეტად გაწონასწორებულები ვიყოთ და დიპლომატიურად მივუდგეთ ყველა საკითხს.
კირჩხიბები ძირითადად ივლისის პირველ დეკადაში დაბედებულები, თხისქები, რომლებიც დაბედებული არიან იანვრის ბოლო დეკადაში, ასევე სასწორები, რომლებიც დაიბადენ ოქტომბერში და ვერძები, რომლებიც დაბადებული არიან აპრილის ბოლო დეკადაში. ანუ ამ ადამიანებზე განსაკუთრებულად შეიძლება აისახოს ეს ყველაფერი, ასევე იმ ადამიანების ცხოვრებაში იქნება მნიშვნელოვანი მოვლენები, ვის პირად ჰოროსკოპში აი ეს ოთხი ნიშანი არის ძალიან აქტიურად გამოკვეთილი. ამას გარდა ამ მიმდინარე პერიოდში ცოტა რთული პერიოდი აქვთ ლომებს, იმიტომ რომ მათ აქვთ ეგრეთ წოდებული დაბადების წინა პერიოდი, რაც იმას ნიშნავს, რომ ენერგეტიკა ძალიან შესუსტებულია მათ შემთხვევაში, სასტიკო პოტენციალი ძალიან დაბალ დონეზე აქვთ, ამიტომ ლომებს თუ კი რა თქმა უნდა საშუალება აქვთ, ურჩევდი რომ დაისვენონ პასიურად, რაღაცა პერიოდი განიტვირთონ, მოერიდონ აგრესიას, მოერიდონ ემოციის ესე კეთრად გამოვლინებას, იმიტომ რომ დაბნელების პერიოდში ზოგადად ადამიანებს, რომლებიც ისედაც არიან მიდრეკილი ფეთქებადობისკენ და ლომი ცეცხლის ნიშანია, აქედან გამომდინარე ჯობია რომ ესე ვთქვათ გაერიდოს სიტუაციებს, სადაც არსებობს კონფლიქტის ძალიან დიდი ალბათობა. შესაბამისად ზოგადად ივლისის თვე გვაქვს ძალიან საფრთხილო, ძალიან ფრთხილად თუ გადავდგათ ნაბიჯები, უნდა ვიყოთ ძალიან დიპლომატიურები, უნდა ვიყოთ ძალიან გაწონასწორებულები. ეს არის ორი მთავარი ასპექტი. თუ კი თქვენ არ გყავთ ოჯახი, არ გაქვთ ოჯახი, ამ შემთხვევაში უნდა ჩამოყალიბდეთ, როგორი ტიპის ოჯახი გსურთ რომ ქონდეთ, როგორი ტიპის პარტნიორული ურთიერთობები გსურთ რომ ქონდეთ. ხოლო ვისაც უკვე ყავს ოჯახი და აქვს ოჯახური ურთიერთობები, თუ კი გაქვთ პრობლემები ამ ოჯახურ ურთიერთობებში, ამ ეტაპზე გეძლევათ საშუალება, ზუსტად ეს ყველაფერი კარგად გაიაზროთ, გაანალიზოთ და თუ კი რაღაცა კონკრეტული ფაქტები არ მოგწონთ, მაგალითად ისურვებით რომ ცოტა სხვანაირად ყოფილიყო ეს ყველაფერი, სხვანაირი ფორმატი ყოფილიყო თქვენს ოჯახურ ურთიერთობებში, აი ხა გვაქვს ძალიან კარგი პერიოდი იმისთვის, რომ რაღაც შევცვალოთ, ახალი ფურცლი დავიწყოთ. ჩემი რჩევა იქნება, რომ ივლისის თვე გავიაროთ ძალიან ფრთხილად, გავიაროთ უკონფლიქტოდ, გავიაროთ ძალიან გააზრებულად, იმიტომ რომ მიმდინარე პერიოდში ძალიან ბევრი ფაქტორია კიდე დამეტებით, რომელიც ართულებს კომუნიკაციას. აქ არის რეტროგრადული მერკური, ამ ეტაპზე რეტროგრადული მერკურის პერიოდში მიმყოფებით და შავმთვარე გადის თევზების ნიშანს, რაც ყველაფერი გასაგებ ენაზე ნიშნავს იმას, რომ მოიმატებს ქაოსი, მოიმატებს ადამიანებს შორის კომუნიკაციის პრობლემა, ძნელად იქნება შესაძლებელი ეს თქვა შეთანხმებების მიღწევა. გეტყვით, რომ რეტროგრადიული მერკურის პერიოდში მიმყოფებით, შავი მთვარე თევზების ნიშანში გადადის, რაც ნიშნავს იმას, რომ ქაოსი და ადამიანებს შორის კომუნიკაციის პრობლემა მოიმატებს.